Deputati media Vasadze dghesve Jemal Putkaradzis umaglesi sabjos vicespikerad archevis saketxs gamoexmaura. Vasadze echkvesh aqenebs im aresamtavrobo organizatsiebis kompetentsias, romlemats protsesi ara konstitutsiuratsnes. Magalitisatvis man demokratiis institutis aghmasrulebeli sabjos tamjdomare Genu Giladze daasakhela, romlemats ramdenime dghis tsin igareshe sesiaze mokhtari fakti konstitutsiastan sheusabamo protsesat sheapasa. Genu Giladze ganmartavs rom aqaris konstitutsias da umaglesi sabjos reglamentis choris arsebuli sheusabamobis gamos წორების მოთხოვნით ორგანიზაციამ საკანონმდებლო ორგანოს არაერთხელ მიმართა, თუმცა ინიციატივას რეაგირება არ მოჰყოლია. Რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ჩემი აზრით არის მიკერძოებული იმდენად რამდენადაც ბალდი ჩვენ დამი აქვთ პრინციპში ეძლევათ შესაძლებლობა ბჭალებში ეგრესორებული ანგარიშორებისა მაგალითად გენო გელაძე მე ვთვლი რომ რომელსაც ჩვენ ხარი არ დაუჭირეთ ბორდის შემადგენლობაში ხელმძღვანელობს ამის აჭარის კონსტიტუციაში ცალსახად არის დაფიქსირებული იმპერატიული ნორმა რომ უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე აირჩევა საბჭოს სიითის შემადგენლობის უმრავლესობით. საუბარია 11 ადამიანზე. Ამ შემთხვევაში, რადგანაც 11 ხმა ვერ მიიღო დასახელებულმა კანდიდატმა, ის ვერცერთ შემთხვევაში ვერ ჩაითვლება არჩეულად, რა წესსაც არ უნდა ეთვალისწინებდეს უმაღლეს საბჭოს რეგლამენტი.